რაც მინდა რომ გითხრა, რომ ეხლა აქ შენი მოსვლა იყო ნება-მყოფები ხო, იმიტომ დანიშვით 9-10 შეკითხვა იმაზე, რომ აი რამ გადაგაწყვეტე რაღაც როცა ეს ურთიერთობა არავის აღარ უნდა შეგეშინდეს რა, იმიტომ შენ რო ეხლა ვიღაცის შეგეშინდეს და იქ მერე შეცვალო. მერე ისე რო გადათქო, მაშინ რა გამოვა? ხო. არა, რა გამოვა და ის გამოვა, რომ წავა ვალაკიტა და სიმართლე, ანუ შენ ხალხში მართალი კაცი აღარ გამოჩნდები რა, არანაირად. ხო? სიმართლე არის ერთი, რაც არის ძმაო სიმართლე, ის უნდა ილაპარაკო აქაც, პეტრესთანაც, პავლესთანაც, ელჩმაც რომ გითხრას რომ შემოდი, იმ ამერიკის ელჩმა, იქაც ერთი სიტყვა არ უნდა დაუმატო, როცა კაცი სიმართლეს ლაპარაკობს. ყველაფერი სიმართლე. მე ხო არ მიტქვია ჯიგარო, რომ აი მაგალითად დაადე ბიძინას ხელი, დაადე ვიღაცას, ხო არ მიტქვია, ხო არ მიტქვია ეგ საერთოდ, ხო? რაც იყო სიმართლე ის ილაპარაკე რა. როცა მართალი ხარ კაცი ხარ ყველაზე მაგარი, არაფერი მოსაფიქრებელი არ გაქვს, არაფერი მოსატყუებელი არ გაქვს და 100 კაცს იქაც კარგად ლაპარაკობდა. 100 კაცს რო შეხვდი, 100-ვესთან უნდა ილაპარაკო სიმართლე რა. ამ შემთხვევაში თავიდან ბოლომდე შენს გვერდით ვიდგები, რაც შემეძლება ყველაფერს გავაკეთებ და არავის შენ თავს არ დავაჩაგრინებ. თუ შენ ჩაცვავენ, მეც ჩამცვავენ და ის იქნება და რა თუ ყველა ჩაუშვეს და არაფერი, მაგრამ არ მგონია რა, ეხლა ყველა ეგეთი. არა, ეგ უკვე ესეთი მოდი, მაგაზე კაკრას ეგ არის შენი იმუნიტეტი, რომ შენ არ ჩაგცვავს. ყველა ეგეთი ვერ იქნება რა. პირიქით, როგორც ეგერ ხვედელიძე მოხსნეს და ტრაქში პანჭული ამოარტყეს, შეიძლება ვიღაც ვიღაცებს ეგეთი ამბავიც მოუწიოთ რა. თუ ამაში ჩვენ დავარწმუნეთ ხალხიც და დავარწმუნეთ სხვადასხვა ადამიანები რა. კარგი, მეტი ეხლა რა არაფერი. დღეს შენ არ იდვიჟენიო ბევრი. წადი, ჩაჯექი, სახლში იქნება რაღაც იქნება და მარტო იმ დროს წადი რა. იქიდან ვის დაურეკოს? ეხლა ჩვენ რას ვიზამთ? წავუყვან ამას მე ჩემი გაიყვან საეროპორტში. ხო. მოგცემ ფულს, იყიდი შენ თვითონ, შენი პასპორტით. გაიგე? იქვე ბიჭო არ შეიძლება გაარკვიოს წითელზე ხო არა ვარ რაღაცა. ა? წითელი. არა. იქ წითელზე რატო უნდა არა, ნუ რა იძახის არა ვარო და თუ ჭკუა აქვთ იქნები. ესეთ რაღაცას როცა უკეთებ კაცს, ტყუილს ალაპარაკებ და ჰაი ჰარე და ისა რატო არ გავაწითლებ, გავაწითლებ. ხო მე მაგრამ ესენი სხვანაირად აზროვნებენ რა ვიცი. ხო. ამან მეორე ვარიანტი სიტყვაზე ეს თუ გაწითლულია ბიჭო, როგორ წავიდეს მაშინ? ხო არ ჯობია სადმე გადამალოთ საქართველოში. რატო? რას უზავენ? რას დაუზავენ, კიდე შეაშინებენ ამას მეტი კი არ უნდა რაც. აი ეს თუ ახლა ასე ყოველწუთად შეშინდა და გადახტა და გადმოხტა, ეგ არაფერი არ გამოვა. მე მეუბნები კაცურ სიტყვას ვაძლევ, რაც შეპირდი ყველაფერს გავუკეთებ. მე პროსტა გოდერძი გაიგე რისი მეშინია, რომ საზღვარზე არ გაგაჩენო, გაიგე, არ შეგაშინო, მაგის მეშინია ჯიგარო. მე ყველაფერს გაიკეთებ, ძმაო, მე რაც შეგპირდი იმას ყველაფერს მოგცემ. პროსტა შენ თუ თვლი რომ წითელზე არ იქნები, ღმერთი შენსკენ მეც გამიხარდება და დახვდებიან ის ვინც გითხარი ყველაფერი. ხო არ მანქანით ხო არ გავუშვათ ეხლა. 7-მდე ჩასვლასაც ვერა, ჩასვლას ჩამოსვლას ვერ მოასწრებთ. სადა? სომხეთში? ნო, ხო ყველაზე ახლო საზღვარზე რა. მე სომხეთში გააჩერებენ ბიჭო. რატო? რატო სულ წითელია, იქაც წითელია. ხო და მივხვდებით. რას მივხვდებით, გააკავებენ. დააკავებით ვერ დააკავებენ. აბა? შეაყოვნებენ რა. აეროპორტში დააკავებენ? ვერც აეროპორტში დააკავებენ. არა, პოლიციას თუ მან ამიტომ ვიძახი, მან უნდა იყოს აუცილებლად ადვოკატი რა. იმიტომ რომ ჩვენ ხო ეს ვიცით. თქვა თუ რამე არის, ჩვენ ხო იმას არ ვიძახით, რომ ეს არ ვიცოდით. ხო. დაჟე რომ მიდიოდა ესეც ხო ვიძახით, რომ ვიცოდით. კი ბატონო. ჩვენი ადვოკატი აუყვანთ. ველი ჯანაშვილს დაურეკოთ. მაშინ ველი ჯანაშვილი რომ სანდოა ჩვენი ხო, ველი ჯანაშვილი უნდა იყოს დილით იქ. თუ ამას პრობლემები შეექმნა, იმავე წუთას იწყებს ჰაი-პაი სატეხვას. კი უნდა მე დამირეკოს და ჟურნალისტებს მე დაურეკავ და მივუყვე იქა. ხო. უნდა თვითონ მიყაროს რა. ხო. ხო და მერე უკვე ჩვენს კოორდინაციას მოვიყვანთ და ამ კაცს მოვკიდებთ ხელს და წავიყვანთ საელჩოში, ამერიკის საელჩოსთან დავსვავთ იქ. შენ რა თქვი ეხლა მე რა აზრისა ხარ? всё, ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც შეგპირდით, ხო? რამე რა აზრის? მე შენ არ გეგონოს რომ ეხლა რაღაცას რომ მოგცემ და ყველაფერს ისე მიგატოვო, გესმის შენ? თუ გინდა გამაცანი ოჯახი ძმაო და იმასაც რაღაცნაირად პასუხისმგებლობას ერთი რა არის უბრალოდ იცი? გესმის ჯიგარო? აი კიდე ერთხელ მაინტერესებს, ეს ხო სრული სიმართლეა რაც ვლაპარაკებთ. აი რამე სიმართლე რო არ ყოფილიყო, აღძრნას არ დავუწყებდი, ეს პასტერი და არ მომიგო. აი მარტო. ვსო, მაშინ შევთანხმდით რა და ვცადოთ ესე და მერე თუ რამე არის უკვე ვიცით რა. უბრალოდ ფული გამემაზრდა რომ მე დედამის მეუღლე არის საბერძნეთში მუშაობს. არა უშავს, ჩვენ მოვიკლებთ და ამ ეტაპზე ეხლა შემდეგ რადგან შეშინებული მეთქი ამათ უთხარი რომ არც მეთქვი, არც ფული მეთქვია და არც არ უბრალოდ მიდივარ მეთქი წასვლას ვატარებ. გასაგებია. ეს მეთქი ინტერვიუ. კარგი პატივცემულო, აბა მეტი არც არაფერი, ეხლა რაც უფრო დიდხანს იქნება აქ უარესია. всё? წავედით. ისა, ველიჯანას ნომერი ჩაიწერე? არა, მაინც რა ველიჯანა და რამე ჩვენ მოვაყომარებთ. მე კი მოვაყომარებ. მე ვარ კონტაქტი. ამას აქვს ჩემი ტელეფონი. შენ დაგირეკავს. მე ვარ ამას. შენ დაურეკავ ველიჯანას. მე დავურეკავ ამას. ის გეღვიძება შენ მაგ დროს? აბა ეხლა ეს კაცია გასაცილებელი ხო. ცოტა რა ველიჯანა ვერ მოგეთ როგორც არის რა. ხო, ხო. დამირეზერვე. რო დილის 7 საათზე. იდგეს მანქანით იქ. იდგეს მანქანით იქ. ხო, კაი, ეხლა დაურეკავ და. ან და მაინც არ გვერაქვთ, იცი? ჩემი აი ეს 7-ზეა რეისი? ხო, 7 ნახევარი. მაინც 6-ზე უნდა იყოს. ხო. ხო, რუსლანა მიიყვანს. 6-ზე კი 6 ნახევარზე. თუ გინდა ველიჯანასთან ერთად. ველიჯანა და რუსლანა იქნებიან. დატოვეთ. კაკრას იქ ცხოვრობს. ველიჯანა და რუსლანა იქნებიან მანქანაში. ამას მივცემთ ყველაფერს, ეს შედის აეროპორტში. გადიხარ რეგისტრაციას, გადიხარ წითელ ზონას. ხო რა. როგორც კი გადიხარ, მანამ თვითონ რამში ჯდები, იქ არის მოსაცდელი. იქ უნდა ეხლა გიხსნი რა. ჯერ არის ადიხარ იმაზე, რა ქვია, თუ აეროპორტში არ ხარ მოხვიდე, ხო ახალში. ადიხარ ექსკავატორზე, ადიხარ. მერე რო ადიხარ, მარჯვნივ ეს შედიხარ და ბუდკაში ზიან ტიპები რა. საზღვარი. საზღვარია იქ, ელოდები იმას. მან ის შენი ის აყვეს რა. ვინა? ის რუსლანი. კი ბატონო, ყველაზე ნაღდია რა. მაგრამ რა ადვოკატი იყოს რა პრობლემაა? ადვოკატი არ მინდა. არა, იცი ხო და ესე იმიტომ მაგ ხო და რო შეხვალ, გადა შეხვალ. რო შეხვალ ამას რო გაივლი, მიცემ მესაზღვრეს. მესაზღვრე თუ გაგატარა, პრობლემა არ არის რა. მერე მიდიხარ, ჯდები მოსაცდელში. მოსაცდელიდან არის კიდე ერთი გასატარებელი, სადაც სულ გამოწვევენ, ან რკინა არ ქონდეს, ან დანა არ ქონდეს, გესმის? ყლევები არ ქონდეს არაფერი. რა იქ გამოტნევენ და მერე მიდიხარ თვითმფრინავში. თვითმფრინავში როგორც კი შეხვალ, ესეთი ტრუბაა, რომელიც უერთდება თვითმფრინავს. იმ ტრუბაში დამირეკე, რომ всё, სვაბოდაზე ვარ რა, ანუ კარგად არის ყველაფერი. გესმის? მე გამოტელეფონე. მე გამოტე ტელეფონი. ანუ ეს რა ტელეფონიც? ეს ხო ეს აღარ კადრი და მე აეროპორტში. აქ ძირდა რა? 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 და აეროპორტში გიყიდი როუმინგს. როუმინგს ტელეფონს, რა? რა არის? კი, არის. არა, აქ ძირდა მეთქი ეს ყველაფერი. აბა სად? რამე ის ხო არ იქნება ბიჭო. მე რა პრობლემაა ბიჭო, რას ვაკეთებთ კაცო? არა, რო ეხლა არ შეუქმნა, ეხლა არ იფიქრონ მაგაზე. რასაც ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ იმათმა. ამის ე ბიჭო, მასე გარედან გაგიდგება ვიღაც პილენგატორით და მორჩა რა თქინდა ესა. მახოთ რა, ყველაფერს აქ ვლაპარაკობთ ჩვენ და მაშინ აბა კარგად ყოფილიყო. აა, აბა რა. ცდა ბედის მონახევრია. ამ ოთახში ვინ არავის არ უშვებს ეს სწორად. აბა ჰე. აი, შენ ხარ всё, მე ვარ ხაზზე. იქით? ხო. დიდი მადლობა და ბედნიერად, კარგად. ანუ შენ გირეკავ ვერ მე ხაზზე ვარ, ხო? ხო. ეს კაცი არა, არ მოვა, დაურეკეთ რამე.